კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დიდი სიამოვნებით, ბატონებო და ქალბატონებო, ამჯერად უკვე ძალიან საინტერესო მატჩით ჩვენთვის, ქართველი გულშემატკივრისთვის, რადგანაც საქართველოს 15 ითამაშებს ბრაზილიის ეროვნული ნაკრების წინააღმდეგ, ეს გახლავთ ზაფხულის თასი, მისი მეორე და დასკვნითი ტური, რომელშიც ბოლო მატჩი უნდა გაიმართოს საქართველო-ბრაზილია, ველოდებით გუნდების გამოჩენას მოედანზე და ველოდებით თქვენთან ერთად ნიაზ მამრიკიშვილი და ნიკა ჩალათაშვილი. რა აზრი გექნებოდა იმ შემთხვევაში ფეხბურთს რო თამაშობდეთ? აი ეს იყო ყველა ასეთ ჩამწერი კითხვებით ასმას ვუაპირებ თემი რეპორტაჟის განმავლობაში აღარ გინდა ნიკა გაგრძელება გასაგები თემა, მაგრამ ჩვენ დასაბედნიეროდ რაგბის სათამაშოდ ვართ დღეს საღამოს შეკრებილები, ამიტომ ვისარგებლეთ სანამ მატჩი დაიწყება და გაგაცნობთ გუნდების შემადგენლობას. ეს მალევე მოხდება, მაგრამ დაიწერება ჩვენს ეკრანებზე, მაგრამ ჩვენ ვისარგებლებთ ამ შემთხვევით. ბრაზილიის ეროვნულ ნაკრებს მოგახსენებთ, ნომერი 15 დანიელ სანსერი, ნომერი 14 ლუკას ტრანკესი, ნომერი 13 გუნდის კაპიტანი გახლავთ სანსერი, ისიც ოღონდ ფილიპე, დიდი ეჭვმა გზმები არიან. 13 და 15 წინა თამაშს ესევე გამოდიოდნენ. მოსე ჯუკი 12 ნომერი, რობერტო ტენორიო, აჰა, როგორი გვარია. ეხლა ამგეს რო დაუმატო არგენტინის დომინგესი და კარერასი და იქ კიდე აგ 5 ნომერი პაგანინიც ყავს. პაგანინი და იმერეთიდან გივიჭიჭინაძე გამოიძახო, შვენიერი ლასკალა შეგვიძლია გავხსნათ თბილისში. გავაგრძელეთ შემადგენლობის წაკითხვა. სხვა შორის ბრაზილიელებს ერთი რამე ახასიათებთ ზედმეტი სახელები და განაცხადში ზედმეტ სახელებიანად ჰქონდათ მიწერილი თავის სახელი და გვარი. ამიტომ ხანდახან ზედმეტ სახელებსაც კი, აგერ ყავს განაცხადში და რობერტო ტენორიოზე გავჩერდით, მოკლედ 11 ნომრად, ჯოშ რივზი, ახალი ზელანდიელი 10 ნომერი უკვე ნახევარდაცვაზე გადავედით, ლუკას ჯუკი 12 ნომერიც იყო, მოისე ჯუკი და ეს გახლავთ ლუკას ჯუკი ზედმეტ სახელად ტანკე. ნუ თვითონ მიხვდებით რაზეა ლაპარაკი. ეს თუ ტანკია და მეტყვა ბრაზილიაში ტანკი არ უნახია და ნუ ეხლა ლუკას აბუდი ნომერი პირველი, ვილტონ რებელო 2 ნომერი, ჟორდე ვოტორატო 3 ნომერი, ლუის ვიერა ზედმეტსახელად მონსტრუ 5 ნომრად გაბრიელე პაგანინი, ამის თაობაზე უკვე მოგახსენათ ნიკა. მეტსახელად სკრიპკა. 6 ნომრად კლუბერ დიასი, 7 ნომრად არტურ ბერგუ და 8 ნომერი ანდრეო აბუდა, მეტსახელად ბუდა. ჯერ სადახართ, მწვრთნელსაც ქვია ზედმეტსახელი. მწვრთნელი გახლავთ ამბროზიო, ეს არგენტინული წარმოშობის, არგენტინელი, ოღონდ იტალიური წარმოშობის არგენტინელი გახლავთ და მენეჯერი ჟონათას პაულო, რომელსაც შაბალი ქვია ზედმეტსახელად. წვერსად არის ხო, ალბათ და იმიტომაც სულაც არ არის გასაკვირი. თადარიგს რა თქმა უნდა არ მოგახსენებთ, ეხლა კი საქართველოს შემადგენლობა. საქართველოს შემადგენლობა 15 ბექა მამუკაშვილი, დემურ თაფლაძე 14, რევას ჯინჯიხაძე 13, გურამ ქანდაურაშვილი 12, გადახალისებულია უკანახაზი 11 ნომრად აკა ტაბუცაძე, ბოლო ორ საერთოდ არ უთამაშია წინა შეხვედრაში და განაცხადში არ ყოფილან. თედუ აბჟანძაძე 10 ნომერი და გიორგი მარგალიტაძე 9 ნომრად ისიც არ იყო სხვათა შორის განაცხადში და დღეს გამოჩნდა ახალგაზრდა ძალიან სიმპათიური 9 ნომერი ძირითად შემადგენლობაში. პირველი ხაზი მიხეილ ორაგველიძე, გიორგი ჭყოიძე, ტარიელ დონაძე, ასე დავიწყეთ ის მატჩიც არგენტინასთან. თორნიკი აკუბარდია დაემატა გუნდს მეორე ხაზში 4 ნომერი, რომელსაც ასევე შეუძლია მესამე ხაზში თამაშიც. გურამ შენგელია, ბექას აღინაძე და ნიკოლოზ სუხაშვილი. ცოტა პრობლემები გაგვიჩნდა ხმასთან დაკავშირებით? იმედია გამოსწორდებით სანამ თამაში დაიწყება. აი ახლა ყველაფერი წესრიგში. მე მგონი ხო, ხმასთან დაკავშირებით მცირე პრობლემები გქონდა. შემდეგ გურამ შენგელია 6, გელაშა ლამბერიძე 5 ნომერი, გურამ შენგელია 6, ბექას აღინაძე 7 და 8, ნიკოლოზ სუხაშვილი. თუ არ ჩავთვლით თორნიკი აკუბარდიას გამოჩენას არცენ ტრაპაიძის ნაცვლად, იგივეა შერკინება. უკანა ხაზში ბევრი ცვლილებაა, რომელიც ბესიკ ხამაშურიძე მთავარმა მწვრთნელმა განახორციელა და მოედანზე გამოდიან ქართველები და ბრაზილიელები, დაიწყება მატჩი და სულ რამდენიმე წუთში მას შემდეგ რაც შესრულდება ეროვნული ჰიმნები. ბექა ყურაშვილის თაობაზეც უნდა მოგახსენოთ, ის შერკინების მწვრთნელი გახლავთ ბესიკ ხამაშურიძის დამხმარე, მოკლედ შტაბი გახლავთ ეს მწვრთნელების, მაგრამ ხმას რა უყოთ არ ვიცი.
რაც შეეხება ბრაზილიურ რაგბთან დაკავშირებით შემიძლია ერთი რამე გითხრათ, ერთი კი რაღაც გეტყვით იმის თაობაზე, რომ რა თქმა უნდა ინგლისელებმა შეიტანეს, ინგლისელმა მეზღვაურებმა შეიტანეს. ბრაზილია კამპანიას გაუმარჯოს, ეს გახლავთ ფან-კლუბი ბორჯღალოსნები, რომლებიც არ აღნიშნა არაფრით არ შეიძლება. მოკლედ რაც აქამდე ვილაპარაკეთ, მე მგონი არაფერი არ გასულა ეთერში. საჯების თაობაზე აუცილებლად უნდა მოგახსენოთ, თორნიკე გვირჯიშვილი გაუძღვება, მთავარი საჯი იქნება საბა აბულაშვილი და სულხან ჩიხლაძე მოეხმარებიან გვერდით საჯები, რაც შეეხება ვიდეო რეფერის გახლავთ შოთა თევზაძე. ეხლა კი ბრაზილიის ეროვნული ბრაზილიელებს. ახლა ჩვენებს შევხედოთ. საქართველოს ეროვნული ჰიმნი. National anthem of Georgia. აუდიტორია როგორ გონია ტონუსია მოსული? კი, იმიტომ რომ ჰიმს გაასწრეს და მოთამაშეებმა საერთოდ ერთი სამი ტაქტით გაასწრეს მე მგონი ჰიმს. იმიტომ გითხარი, გადმოვიტანოთ ლასკალა თბილისში, არ ყავს შტატი თუ რა? აი ეს არის განწყობა, რომელიც სტადიონზე უნდა სუფევდეს. წინა თამაში ცოტა цаრიელი ტრიბუნების ფონზე წარიმართა. აქ უკვე ჟინიც არის, ხიჟინაც ყველაფერი ადგილზეა. საქართველოს ნაკრები შინდისფერი მაისურებით თამაშობს, ბრაზილიელები მწვანეები იქნებიან და დაიწყებს თედო აბჟანდაძე შეხვედრას, რომლის კარგი თამაშის იმედადაც, რა თქმა უნდა, დღეს ვართ ისევე როგორც თითოეული ჩვენი მოთამაშისა.
ბრაზილიის შესახებ გითხარით, რომ 2-20 სიტყვას გეტყვით ხო? ბრაზილიაში რაგბი შეიტანის მე-19 საუკუნის ბოლოს ან მე-20 საუკუნის დასაწყისში უფრო შეიძლება ითქვას, რა თქმა უნდა ინგლისელმა მეზღვაურებმა, მაგრამ ფაქტიურად ბრაზილიაში რაგბის აღორძინება დაიწყო 50-იან წლებში და სწორედ მაგ პერიოდში მოახერხეს ბრაზილიელებმა საერთაშორისო არენაზე გასვლა. ეხლა უკვე ბრაზილიაზე მოვჭეთ საუბარს და მივყვეთ თამაშის ცვლილებას. დაარტყა შორეულ კუთხეში შეიძლება ითქვას ამჟამადაცემ, რასაც კარგი მიყოლა მოყვა და ბოჭვა შესრულდა იქ 22-ში. ახლა უკვე ბრაზილიელებს ისე დარჩენიათ რომ ფეხით გამოიტანონ და ჩვენი იყოს ისე ბურთი, რათა შეტევა წამოიწყვეთ. აიღებს ამ ბურთს აუცილებლად, აიღო კიდეც და გადააწოდა შიგნით ისევ ამჟამადაცეს, რომელიც ეძებს სივრცეს იმისთვის რომ ფეხი დაარტყა მაღალი ბურთი იწოლა მამუკაშვილმა, მაგრამ ვერ აიღო. შემდეგ პასუხი ბრაზილიელების არც მაინდა-მაინც ოჩაკი პირდაპირ აუჩი გადაიტანეს ბურთი და აქედან გამომდინარე დაინიშნება დერეფანი ჩვენ სასარგებლოდ. ასევე უნდა აღვნიშნოთ 8 ნომრის არაჩვეულებრივი თამაში ნიკოლოზ სუხაშვილის, რომელმაც 2 ლელო გაიტანა. დღესაც მის აქტიურობას ვლელი და მე დარწმუნებული ვარ რომ ის იქნება კიდეც აქტიური. ის ამ ტიპის მოთამაშეა. 7-8 მეტრში ლელოსგან ის არის ფანტასტიკური ფინიშერი. ფანტასტიკური ფინიშერი, ძალიან მწვავე მოთამაშეა. გამორჩეულად კიდე ერთხელ ვიძახე ამ წითელ ზონას, რასაც უძახიან 10-12 მეტრში მოწინააღმდეგის ლელოდან. კარგი ტექნიკი გუნდის ახალი კაპიტანი ბოგოშაშკინინი იყო. ძალიანად ამ გუნდის კაპიტანი თქვენს გადასარევად იცით, დღეს კი კაპიტანი ჭყოიძე გახლავთ გიორგი. და ჩვენები დერეფანში დაჯარიმდნენ, იმიტომ რომ მოწინააღმდეგე არ ითამაშა, მიუხედავად იმისა, რომ ბეკა საღინაძემ მოიგო ეს ბურთი, ჩვენებმა შეკრეს მოლი, უნდა მიმხვდარიყვნენ დროულად, რომ მოწინააღმდეგეს არ თამაშის შემთხვევაში, აი თქვენ კიდე ადევნებთ ახლა თვალს, როდესაც მოთამაშე იქ აღარ უნდა შეკრა, უნდა გამოიტანო ბურთი და ელემენტარულად შეუტიო. აი აქ არ ჩანდა სამწუხაროდ გამეორებაზე, თუ ბურთი ისევ საღინაძეს ეჭირა, როდესაც მეტოქე კონტაქტში შევიდა, მაშინ არავითარი ბლოკი არ იყო. ნუ აი მას ჩავლილი მომენტია. არავითარი მნიშვნელობა აღარ აქვს. ბურთი არის ბრაზილიელების, მათი შერკინებაა უფრო სწორედ და პირველი შერკინება ამ შეხვედრაში და ქართველებმა როგორც კი შერკინება დაინიშნა, იმ წუთში იჟინა დასცეს, რა თქმა უნდა. ამაში ძლიერები ვართ, თუ ვართ რამეში ძლიერები, ამაში ნამდვილად ვართ. შეაგორა ბურთი ლუკას დიუკმა და მოიგეს ბრაზილიელებმა, არა მარტო მოიგეს, დაგვაჯარიმეს კიდევაც, ესეც კი მოახერხეს. საინტერესო ახალი მეორე ხაზელი თორნიკე აკუბარდია, ესე სიმაღლეში გამორჩეული ჩანს 4 ნომერი, ის მესამე ხაზელი გახლავთ, 8 ნომერსაც ჩვენივრად თამაშობს. როგორ გამოიჩენს, რუსთავის ხარების მორაგბეა, თორნიკე აკუბარდია, ისიც საკმაოდ აქტიური მოთამაშეა, ბურთით უყვარს თამაში. გურამ ხანდაურაშვილი გამოჩნდა კიდე ასევე ხარების მორაგბე. ძალიან საინტერესო მოთამაშეა, მთელი ჩემპიონატის განმავლობაში დიდად ვაკვირდებოდი და ის ერთ-ერთი ყველაზე მწვავე 12 ნომერი იყო, თანაც ახალგაზრდა ბიჭია. ლელო დომინირებს დღევანდელ შემადგენლობაში, 7 მათი მოთამაშე გახლავთ დღევანდელ შემადგენლობაში. ჟუჟუნაწვიმა მოვიდა, ნახეთ ჟუჟუნა კი არა, კინაღამ დაიქცა სადა დედამიწა, მაგრამ ეხლა უკვე აიღო ბურთი. რა კარგად წაიკითხა. ის კი მოახერხეთ რომ არა, წინ იყო გავარდნილი ბურთი, ესე რომ მინიმუმ ბრაზილიელების იქნება შერკინება. ძალიან ზანტად გააკეთეს ყველაფერი ბრაზილიელებმა და ამითი მშვენივრად კინაღამ ისარგებლა სუხაშვილმა, რომელმაც ეს კომბინაცია წაიკითხა. კიდევ ერთხელ თუ შევხედავთ, ყველაფერში უფრო კარგად გავერკვევით, ჩამოხსნეს ბურთი, აი აქ გააჩერეს და დიდი დრო მოანდომეს იმას, რომ ეს პასი გაეშვათ. სუხაშვილმა კი ეს ყველაფერი უკვე კარგახნით ადრე გაშიფრა. კი, ცოტა რბილად რომ მიიღო პასი, რაც ძალიან ძნელია ამ სიტუაციაში, როდესაც ფაქტიურად ჩაჭრაზე თამაშობ. მაშინ გენახა შენ ბრაზილიელების წიოკი, მაგრამ ეს სხვა შორის ჯერ კიდევ წინ არის. ბრაზილიელებმა პირველ თამაში ძალიან სოლიდური თამაში ანახეს. ისინი სწორედ რო თქვენობით არიან უკვე, უფრო სწორედ მაპატიეთ, შენობით არიან ბურთთან, ამაში დამწმუნდით, უკანა ხაზი შვენივრად იხსნება მოედანზე და ძალიან სწრაფად გადაადგილდება. აკი მივაწეკით. აკი ვახდნობინეთ ბრაზილიელებს შერკინებაში საკუთარი ძალა, მაგრამ ბრაზილიელებმა მაინც მოახერხეს ბურთის დაბრუნება. დიუკმა, რომელიც ტანკად არის ცნობილი, რატომღაც ბრაზილიაში მაღალი ბურთი დაკიდა. ძალიან საფრთხო თამაში, მაგრამ რაღაცნაირად მოხერხდა ამ მომენტის ლოკალიზება, გადარჩა სიტუაცია. კაკაბუცაძემ ცოტა სარისკოდ ითამაშა, იმით რომ ბურთი გადააგდო მაშინ, როდესაც მეტოქე ჩახურვაზე ამოდიოდა საღინაძეს უკვე ხელწერაზე ეხება დავიტოვეთ ეს ბურთი.
დავიტოვეს ეს ბურთი და სიღრმეში გადაწოდებული პასი თედოს დარტყმული შორს დარტყმული მოედანში ამას ჩამხურვა ჭირდება. აი აქ ბრაზილიელები კონშეტევაცისგან გეუბნებოდნენ ზუსტად იმას და ვერ დავასრულე ასე ძალიან ნაწყო ჩაღატარია და ეს ძალიან მარტივი ყოჭაღი უკვე გამოჩნდა კიდევაც ბურთი აპუდამ ჩაიგდო. უძახ ახლა შენ მაგას ბუდა. ისე ბრაზილიელები არიან შეტევაში. მარჯვენაფთან და ბურთი გაუვარდა. თუმცა ჯარიმა ოფსაიდის გამო დავჯარიმდით საქართველოს ნაკრები ახლა იმის წინაშეა რომ გაუშვას 3 ქულა, რადგანაც ბრაზილიელები მე ვფიქრობ აქედან კარში დაარტყა. არსებობს თუ ჯოშ რივზე არის ბურთი. კი, კარში დაარტყა. კი. ხო, იმის თაობაზე მოგახსენებდით, რომ 50-იან წლებში ფაქტიურად როგორც ჩვენ გამოვჩნდით არენაზე, მაგრამ დღესდღეობით ბრაზილიაში თუ მე არ ვწდები 10,000 მოქმედ მორაგბეზე მეტი არის დაფიქსირებული. ეს არ არის ცუდი ციფრი, თუმცა თუ მხედველობაში მივიღებთ იმას, თუ რამხელა ქვეყანაა და რამდენი მილიონი ცხოვრობს ბრაზილიაში და სხვათა შორის ძალიან სპორტული ერია ნებისმიერ რამეში, სადაც ბურთს თამაშობდნენ, ყველაზე უკან რაგბში მოიფხანეს ზურგი, თორე დანარჩენი ახლა ფეხბურთზე ლაპარაკი არ არის, კალათბურთი, ხელბურთი, ფრენბურთში გადასარევი არის. თუ პლაჟის და თუ იმისი დახურული დარბაზის აბა პლაჟები მაგათავდა ისლანდია ხომ არ იქნება პლაჟში. მოკლედ ჯოშ რივზი კარები და ჩვენ. ბაჩოლის ბრაზილიელებმა პირველი თამაში. არ შეუშალა ხელი ამ არავითარმა ოვაციებმა ტრიბუნებიდან რივზს იმისთვის რომ 3 ქულა აიღო, ბრაზილია დაწინაურდა ანგარიშით 3-0. ბრაზილია დაწინაურდა ანგარიშით 3-0. გეტყვით იმასაც, რომ წინა ტურში ალბათ ყველამ გადასარევად იცით ამის თაობაზე, რასინგთან 45-7 წააგეს ბრაზილიელებმა. დღეს დაწინაურდნენ 3-0. ისიც გადასარევად მახსოვს რალელო გაიტანეს სხვათა შორის. იმ შემთხვევაში ძალიან თეორიული ამბავია, მაგრამ თუ კი ჩვენი ნაკრები 44 ქულა, 44 ქულის სხვაობით მოიგებს, რაც ნაკლებს ავარაუდოა, გახდება ამ ტურნირის გამარჯვებული. თუმცა ამას ისეთი მნიშვნელობა არ აქვს, თავარია რომ ჩვენმა გუნდმა კარგად ითამაშოს და მოიგოს. თედო მაღალი ბურთი დაკიდა თვითონვე შებუჭა ეს დამჭერი ბურთი ბრაზილიელებს ჩაუვარდათ ხალხში, ბრაზილიელებმა კონტროლი ბურთზე არ დაკარგეს. ჯუკმა გამოიტანა ბურთი და გარეთ ცდილობენ ბრაზილიელები თამაში, ისინი ძალისმიერ თამაშს რო ერიდებიან. ამაში პირველ თამაშის დავტყოთ, მაგრამ რაც შეეხება გაშლილ თამაში, ისინი არათუ ერიდებიან. აი ახლა ფეხის დარტყმის კი რა მოგახსენოთ? კანდაურაშვილი. ჩაერთო თამაში კანდაურაშვილმა, დაიტოვა ბურთი. მოახერხა ის რომ 1 მეტრი უკან გაიარა. წინ გაიარა, ორაგველიძე გადასარევი იყო და ჯარიმა თამაშგარე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ ბრაზილიელები, იმის გამო რომ დამჭმელის წინ აღმოჩნდნენ მოთამაშეები და ისინი აქტიურად ცდილობდნენ თამაშის ჩართვას. მართალია აუდიტორია აუცითხოვდა, მაგრამ გუნდის კაპიტანმა პრაგმატული გადაწყვეტილება მიიღო და გიორგი ჭყოიძემ კარებისკენ აჩვენა. ეს კი გახლავთ ის, რომ თედო აფშანდაძე დაარტყავს კარებში, ცხადზე ცხადია. 100%-იანი შედეგი ჰქონდა თედოს წინა თამაში. და 100%-იც არის და 100%-იც. მე მგონი 110-120-იც შეიძლება დავარქვათ. თავმამად შეიძლება ბოლო დარტყმის პერიოდში გათვალისწინებით. რა თქმა უნდა, ეს რაკნა თანაც არ დაგავიწყდეთ, რომ ეს ყველაფერი მოხდა სადღაც 75 წუთზე, როდესაც კაც ორი ტაიმი აქვს ნათამაშები. დასვენებულმა შეიძლება ეს ნაკლებად თუ მეტად უფრო მობილიზებული ხარ და ჯანიც მეტი გაქვს, მაგრამ ეს რო 75 წუთზე დაუმიზნო და 52 მეტრიდან გააქანო და თანაც როგორ გააქანო კარებში ეს ხდება უნაკლო დარტყმული. უნაკლო. ეს 130%. უნაკლო დარტყმული იყო. ნუ ეს ახალგაზრდა ყვაწვილი და გამორჩეული ფიგურა რო გახლავთ აუდიტორია ნელა მატულობს კიდევაც ჩვენ სტადიონზე ეს ყვაწვილი რო გამორჩეული გახლავთ თავისი ნიჭი თამაში ბევრჯერ დავხვდი ერთ წვრილმან ფაქტს მოგიყვანთ. ამას წვრილმანი ფაქტი როგორ შეიძლება დაერქვას, მაგრამ ჩემ დაკვირვებიდან მე 7 თამაშია რაც ზედიზედ ვაკვირდები მე მხედველობაში მაქვს ბოლო 3 თვეში მის თამაშს მხედველობაში მაქვს 20 წლიანთა მსოფლიო ჩემპიონატის ნათამაშები 5
თამაში, მე-6 თამაში, რომელიც წინა თამაში ითამაშეს და მე-7 თამაში არის დღეს. კარგი დღევანდელ თამაში ჯერჯერობით დავალებოთ თავი. იმ 6 თამაში ეპიზოდი არ მახსოვს 35-40 მეტრიანი გარღვევა რო არ მოეწყოს და სოფლიო ჩემპიონატზე ერთ თამაში ორჯერაც მოაწყო კიდევაც ესეთი გარღვევა. ნუ ეს აი დააკვირდით ახლა და როგორი გარღვევა მოაწყო და ლელოთი არ დამტავდა წინა თამაში გახსოვთ კიდევაც. თედომ გადაიტანა ბურთი აუტში. თუმცა ვერც იმას ვიტყვით რომ ამისთვის რაღაცა განსაკუთრებით ცდილობს ის ყოველთვის ელოდება მომენტს რომ ეს გააკეთოს და ნახულობს მაგას ნიჭი ჭირდება. არ ჩქარობს ამის გაკეთებას, არ ცდილობს რაღაცა ისეთ გამოუვალი სიტუაციებიდან დაიწყოს რაღაცების გამოგონება, ეძებს მომენტს და პოულობს კიდეც მაშინ როდესაც მეტოქი ამას არ ელოდება. ეს არის ალბათ კარგი მორაგბის თვისება. და ეს კიდე გახლავთ ის რა ის სწავლება თეორიულად შეუძლებელია. ეს ყნოსვა უნდა გააჩნდეს მოთამაშეს. ამასობაში იუარგეს ბრაზილიელებმა და ვიერამ აიღო აუტიდან ბურთი. ვიერას მიერ მოგებული ბურთი გააგრძელა დიასმა. დიასი საკმაოდ ყოჩაღად დახვდნენ ჩვენები დაცვაში და ბურთს ვინ დაეუფლა. კონტრაქტის შედეგად ბურთს დაეუფლნენ ჩვენები. ბურთს დაეუფლა მარგალიტაძემ სიღრმეში გადაიტანა და თედომ გადაწყვიტა გაეთამაშებინა ეს ბურთი და ჯინჯიხაძე ფთაზე გადატანილი ბურთი ჯერჯერობით წინ მივიწევ ჩემო კარგებო და დემეთ აფლაძე იყო ბურთი. ბურთზე კონტროლი არ დაუკარგია, ცოტა გვიან გამოგვივიდა ბურთი, მაგრამ არ აუშავს. ჭყონია. მარგალიტაძე, სიღრმეში გადატანილი ბურთი, თედო. დაარტყმევინა აკუბარდიას ახლოში. იქ არ იყო გაშლილი გუნდი, ამიტომაც ახლო დარტყმა რა თქმა უნდა ყველაზე ჭკვიანური იყო. აბჟანდაძე, ჯიხაძე ჩამოუგდო ბურთი განდავრაშულს. მამუკაშვილი დაიქნია აღარ იყო საჭირო თაფლაძეზე პასი და სწორადაც მოიქცა, რადგანაც სივრცე ძალიან მცირე ქონდა ჩვენ გარემართ. ზაღინაძე მეხუთე ფაზაში ვართ უკვე შეტევის და მიუხედავად ამისა ბრაზილიელები ჯერჯერობით გადასარევად იწავენ. კი, წინ ვერ წავიწევი ვერ მოვნახეთ. ცოტა სიღრმეში ვიღებთ. აი შენგელიამ თავისი საფირმო გარღვევა წამოიწყო და ეცა დახმარება ჭირდება სასწრაფოდ. შენგელია თვითონლებით დააგდო ერთი და შეუძლია შევიდა 22-ში. შენგელიას გადასარევი გარღვევის შემდეგ მარჯვენა ფრთაზე მოვნახეთ ხვრელი და ჭყონია. ჭყონია მიიწევს კიდევ უფრო წინ. თავარი არის ახლა სასწრაფოდ გამოვიდა ბურთი მარგალიტაძემ. უახერხა და საღინაძეებაც უახერხა რამოდენიმე მეტრი წინ დაწევა. მარგალიტაძე უშლიან ხელს ეს ჯარიმის უპირატესობა უნდა იყოს, თუმცა მსაჯი იყო შეტრიალებული, მაინც მოახერხა დანახვა და დააფიქსირა. აქ სუხაშვილს რაღაცა ძალიან ცუდი დაემართა, მე მგონი. იმედია კარგად იქნება. გადაკიდა თედო ფთაზე. ვერ აიღო ტაბუცაძემ, თორემ აქ შეიძლებოდა უკვე ლელოზე თამაშით, თუმცა კი ბურთი ჩვენია. თავარია სუხაშვილი იყოს ახლა კარგად, იმდენად ცუდად გამოიყურებოდა მისი ეს შეჯახება, თან უბურთოდ. ბრავო გუგა შენგელია, გუგა შენგელიას გარღვევა იყო ფანტასტიკური. გუგა შენგელია ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ფიგურა იყო წინა თამაშიც ეს ყველას გადასარევად. გახსოვთ ვინ წინა თამაშს მიადევნე თვალი და საერთოდ ის ნაკრების ეროვნული ნაკრების კანდიდატი გახლავთ. 2 წელია უკვე განიხილება ამ კანდიდატად და თუ უფრო მეტი საშუალება მიეცემა ის საკუთარ თავს ანახებს საღამოშვიდობისა გალბატონებო. ეხლა კი დაუბრუნდა რა თქმა უნდა სტადიონზე და ბევრჯერ გვენახეთ აქ. ეს ბოლო მომენტია და მე ეს ხდება 22-ის შესასვლელთან. კიდევ ახერხებს წინსვლას და აი ეს მომენტი შევხედოთ რა დაემართა აქ სუხაშვილს. აი თითქოს აქ პასი უნდა მიეცა ჭყოიძეს მისთვის. ეს არის ყვითელი ბარათი, ბატონებო და გალბატონებო, უბურთო, უხელო ბოჭვა ორმაგი თან. აი ყვითელი ბარათი უბრალოდ გარდაუვალია მე ვფიქრობ აქ. საქმე მოიტანა და აუცილებლად უნდა გითხრათ რომ ვიდეო რეფერი გახლავთ შოთა თევზაძე. გვერდით მსაჯების თაობაზე მე მგონი მოგახსენეთ აბულაშვილი ჩიხლაძე გვერდით მსაჯები და თონიკე გვიჭიშვილი ცენტრალური მსაჯი. ზუსტად ამ თემაზე მიდის ახლა მსჯელობა და რა გადაწყვეტილებას მიიღებენ მსაჯები, უпростоრეთ ვიდეო რეფერი რა გადაწყვეტილებას და გურამ შენგელიას რეიდით რო არ დავთქვეთ კიდე ერთხელ არანაირად არ შეიძლება. რაზე წდება გული იმაზე რომ ნებისმიერი ზელანდიელიც და ევროპელებიც უკვე ამ გარღვევის შემდეგ აუცილებლად ამოუდგებოდნენ ან მარჯვნივ ან მარცხნივ პირველივე შეტევაზე. უბრალოდ ვერ დაეწიენ მაგრამ რამდენი კონტაქტი გააკეთა? 1 და 2 კონტაქტი გააკეთა? აი ეს არის ჩემი აზრით ყვითელი ბარათი, ნომერი ვერ დავინახე. სავარაუდოდ ეს უნდა იყოს რობერტო ტენორიუ. მაგ საკითხის არის ზუსტად ვიდეო რეფერი, რომელიც გაარკვევს ახლა გვერდით საკითხთან. დიდი ხანი დასჭირდა ამ ამბის გარკვევა გამოვლენას. ვიტორიო რებოლო თვითონ უნდა წყვეთ ჩაბარებულიყო, მაგრამ არ გამოუვიდა. მე მგონი არაცდება მოსე დიუქსეს საქმე, იმიტომ რომ 2 და 12 ვერ გაარკვიეს ერთმანეთში.
12 ნომერი ყოფილა მოისეს დუკი. კი, ნამდვილად დამსახურებული ყვითელი ბარათი იყო, ამაზე ლაპარაკი არ არის, უბრალოდ ნომერი ვერ შენიშნე გვიან, აი ეს მომენტი. უბურთოზე თამაში ეს ერთი თემა, მაგრამ აი ეს ბეჭი დატაკება რასაც ნიშნავს. კი. აქ უდავო იყო რომ უნდა აი ეს გარემო თამაშა 12 ნომერი ყოფილა. ყოველგვარი ეჭვის გარეშე იყო ეს ყვითელი ბარათი, მოვიპოვეთ უპირატესობა უკვე რიცხობრივი. გვაქვს კარგი დერეფანი 5 მეტრიანში, ახლა მთავარია ზუსტად ააგდოს ჭოიძემ და შეიძლება მოლით შეუწიოთ, შეიძლება გარეთ გავიტანოთ, ვარიანტი უამრავია. მოიგო კარგად აკუბარდიამ, შეიკრა მოლი, მიიწევს წინ ჭოიძეს აწმუნდი. მარგალიტაძე იქიდან უკიჟინებს რომ პაპაპური ლელო. ეს ის სიტუაცია გახლავთ, როდესაც ქართველები როგორც თემს წყალში ისე ცნობენ და ეგრეთ წოდებული მამა პაპული შესრულებული იყო. უნაკლოდ ჭოიძეს ასეთი ლელოები ნამდვილად ეხერხება. და მთლიანად ქართველებსაც ეხერხება ეს ჩვენი სპეციფიკა არის. ეს ბევრჯერ გვინახია. ხო, თუმცა ისიც მინდა აღვნიშნო, რომ აი ჭოიძეს ეს კარგად გამოდის ბურთის კარგად კონტროლი ბოლოში, თავის გადანაცვლება, მხრების გადანაცვლება, როგორც საჭიროა და სწორი მიმართულებით მიწოლა. მართვა უკნიდან. გადატანა თუ იმ შემთხვევაში მოწინააღმდეგემ მოახერხა და ის მხარე გაამაგრა და ასე შემდეგ. ის ასეთი ლელოებით საქართველოს ჩემპიონატში ერთ-ერთი ბომბარდირი იყო 1-2 სეზონის განმავლობაში. ესე რომ ესეა თუ ისეა ჩვენ უკვე დავწინაურდით საკმაოდ დროულად, მაგრამ ბრაზილიელები დარჩნენ 14 მოედანზე. თედო აბჯანდაძე. დული დარტყმა. ამჯერადაც უნაკლოდ იყო შესრულებული, არა, ცოტათი აცდა, მაგრამ დაწინაურდა საქართველოს 15-8-3 ანგარიში და კიდევ არის დრო იმისთვის, რომ ამ ნაკლებობით, მეტოქის ნაკლებობით ვისარგებლოთ. განაახლებს თამაშს ჯოშ რივზი. შორეული დაარტყა, მანაც სუხაშვილი აიღებს ამ ბურთს, დაიქნია თვითონ მეტ და შეუტია! ამაშია ვიტამინები! აი ეს მომწონს, სად მოისროლა, მეოთხე კარტიზე დაწვა მოწინააღმდეგე და ჩვენები შეტევა გრძელდება. გუგა შენგელია ზნიერ გაგრძელებული შეტევა, მაგრამ იქ სადღაც მოხდა ის, რომ ბურთი წინ გაგვივარდა. კი, შენგელიას გაუვარდა ზუსტად ბურთი წინ. ხო, სუხაშვილმა რა ბეჭი მიცა, ბიჭო? კარგი იყო. აბა კიდევ ერთხელ შევხედოთ. დაიჭირა. თვითონ აიღო ბურთი. კი. ეს ძალიან ძნელი რამეა. როდესაც დაკიდებულ ბურთს თვითონ იღებ და რა მიცა ბიჭო. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება დიდ რაგბში ბატონებო ბრაზილიელებს. ხო, ბრაზილიელები რა თქმა უნდა 7 კაცა რაგბში საკმაოდ ყოჩაღათაც არიან, უნდა გამოთქვათ მათ ოლიმპიადაზეც მიიღეს მონაწილეობა. მართალია იმ კვოტით ისარგებლეს რომ ისინი ოლიმპიადის მასპინძლები იყვნენ და ამ კვოტამ მისცა საშუალება რომ ეთამაშათ, მაგრამ ფაქტი ის არის რომ ისინი 7 კაცაში საკმაოდ მარჯვეთ არიან. ის რაც თანამედროვე უпроსორეთ კლასიკურ 15 კაცა რაგბში აკლიათ ბრაზილიელებს ის რომ სივრცეებში კარგად თამაშობენ, როდესაც შეზღუდულია 15 კაცისთვის არის უკვე განაწილებული ეს მოედანი, ეპატარავება და აი აქ უკვე უჭირთ ბრაზილიელებს, ანუ კლასიკურ 15 კაცაზე გადმოწყობა. ნახოთ ახლა როგორ იქნება, მოახერხეს ბრაზილიელებმა და თავის შეკინება მოიგეს. ამასობაში სანსერი იყო გუნდის კაპიტანი, რომელიც შიგნით შეტრიალებულti ბურთი. გააგრძელა, მაგრამ ჩვენებმა საკმაოდ კარგად დაიცვეს თავი. კარგად ამოწია ხაზი მშვენიერი იყო სუხაშვილი გაუვარდა ბურთი ბრაზილიელებს ოღონდ უკან ისევ გაიხსნა სივრცე ცოტა აკუბარდია იჩქარა წინ ამოვარდა სამაგეროდ ორაკველიძე მივარგა დროულად ორაკველიძე მოახერხა ის რომ მეტოქეს შეტევის საშუალება არ მისცა და ეხლა კი საქმეში ჩართული ტრანკური იყო რომელსაც ვერ მოახერხა გასვლა და ბრაზილიელებმა რიცხობრივ უპირატესობას მოპოვება მოახერხეს მარჯვენა ფრთაზე შემოვიდნენ ყოველ შემთხვევაში 22-ში როგორც გითხარით ბრაზილიელები საკმაოდ ყოჩაღად არიან ბურთთან და გადასარევად შლიან კიდევაც მათ უპირატესობაც გააჩნიათ ჯარიმის უპირატესობა ნახოთ რა სიტყვის თორნიკე გვერდიშვილი რის გამო დავჯარიმდით ოფსაიდი
თამაშგარემ მდგომარეობაში აღმოჩნდით ბრაზილიელები რა თქმა უნდა კარებში დააყავენ ამბობს რა თქმა უნდა იმიტომ დავაყოლო რომ ჯერ ერთ ძალიან ხელსაყრელი პოზიცია მეორე წერტი აგებენ და მესამე წერტი 14-ნი არიან მოედანზე დარჩენილები და ესე ეფექტურად დროის მოკლის საშუალება როდესაც მიიცემა აუცილებლად გამოიყენებენ სხვათა შორის ბრაზილიელებიც არიან დღეს ტრიბუნაზე საკმაო რაოდენობით ყოველ შემთხვევაში იმდენი მაინც რომ კარგი ყიჟინა დასცენ და ბრაზილიური სიმღერები იმღეროს. შენ ახლა სამბასაც მოითხოვ. მე არ ვითხოვ, მაგრამ უარს არ ვითხოვ. აჰა. ეხლა კაცი ზუსტად ფან-კლუბი ბორჯღალოსნების წარმომადგენლები არიან, რომლების ერთგული დამოკიდებულება საქართველოს ეროვნული ნაკრების მიმართ რაგბში, ნუ ერთხელ, ორჯერ და არცჯერ არ გვინახია. იმიტომაც იყო დასაწყისში რომ მივესალმე და ყოველთვის მივესალმები. ამასობაში ზელანდიური წარმოშობის ჯოშ რივს არ გაჭირვები ამ ჯარიმის რეალიზება, აი ბრაზილიური მაისურებით როგორც ნიკა მოგახსენათ, არაერთი და ორი არიან, რა თქმა უნდა გულშემატკივრობენ კიდევაც, შეიძლება ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატს მერე აქვს შემორჩენილი ქართული გულშემატკივრები და იმითი არიან გამოცხადებული, ამაზე ბრაზილიელები არიან ნამდვილად. ესეა თუ ისე ანგარიში გახდა 8-6 თედვარჯანდაძე იწყებს ცენტრიდან. პირველ კურსზე ოხო ბრაზილიელები გრუპის შეცდომა დაუშვეს საკმაოდ უხეში შეცდომა უკაცრავად და თედვარჯანდაძეს მიერ საშუალება იმისი რომ ფეხით სიღრმეში გადაეკიდებინა ბურთი რივზი მაგრამ ამას ჩახურვა ჭირდება. არის კიდე ჩახურვა, მშვენიერი ჩახურვა, რამაც შეტევის ძალიან კარგი საშუალება აქვს უხაშვის შეტევის ჩაიგდო ბურთი შიგნით ტაბუცაძეს დაუწდა ფეხით ორი ფეხი დაუწდა კი არა ერთ მხარეს გარბოდა ტაბუცაძე მეორე მხარეს იქნა პასი გაკეთებული. აი მაგაში იყო მთელი პრობლემა. ეს სულად არ არის საჭირო ნამდვილად არ არის. არა უშო ცოტა გახალისდებიან ბიჭები. ჟუჟუნაძიმაც მოვიდა, რა წვიმა იყო ჟუჟუნა კი არა, მე მგონი ცა ჩამოვიდა ძირს, მაგრამ ტემპერატურა ამ წუთისათვის და ამიდი ამ წუთისათვის სათამაშო გახლავთ. ინდეალური, უკეთესი, უბრალოდ შეუძლებელია. დღისით 35 გრადუსი იყო და ეხლა უკვე საღამოს 21 გრადუსია. ამაზე უკეთესი რა უნდა ინატრო? ეს ინატროს რასინგელებმა და არგენტინელებმა ნახეთ ალბათ წინა თამაშს ფაქტიურად მთელი თამაში წვიმაში მიმდინარეობდა. ნუ რასინგელებმა რო თავისი მაღალი კლასი იქაც დაამტკიცეს, მაგრამ არგენტინელებმაც არაჩვენეს ცუდი თამაში უნდა გითხრათ. ბურთი მაინც საქართველოს ნაკრებისაა. ხო, ეხლა ძალიან კარგი კონცერტების წამოწყების საშუალება ჰქონდა სუხაშვილს, მაგრამ ეს ყველაფერი კარგმა ჩახურვამ გამოიწვია. რა თქმა უნდა, ნაჩქარევად მოუწია. აი ახლა დააკვირდი რა სუხაშვილი ცდილობდა რომ მარჯვენა ფრაზე ხო მაგრამ მარჯვენა ფრაზე აპირებდა და ტაბუცაძე წავიდა მარცხენა ფრაზე цаრიელთ იმაზე სივრცეში და მერე დაუცურდა უკვე ფეხი კოორდინაცია დაერღვა არა და ორი ერთზე იყვნენ ცოტა უფრო კომუნიკაცია უკეთესი რო ყოფილიყო კარგი იქნებოდა ამასობაში ივარდა გუგა შენგელიას მოგებული ბურთი და გადასარევა დატრიალებული სიყვარში გადასარევა შიგნით შემოტრიალებული პასი და შეგვიძლია მეტოქის გარღვევა დაცვის, მაგრამ წინ იყო გადაცემა. როგორც გითხარით, გურამ ხანდაურაშვილი ძალიან აქტიურია. ტანდემში რეზო დინჯიხაშვილთან კიდევ უფრო საინტერესო იქნება. ის რო ჩვენები ღია თამაშის მომხრეები და უკანახაზის ძალიან აქტიური გამომყენებლები არიან, ეს თავიდანვე თქვენ თვითონაც იგრძენით. ტაბუცაძე თავისი ფრთიდან წამოვიდა გამწვავებაზე. დატოვა იქ და შუაში შეუტია, მაგრამ აი ეს პასი იყო ოდნავ წინ, რაც მსაჯმა იმ წუთშივე დააფიქსირა. აქვაც უნდა დაუფასო თორნიკე გვირჯიშვილს ზუსტი მსაჯობა. აი ეს კამპანია, რომელზეც მოგახსენებდით, ბორჯღალოსნები ფან-კლუბს ზუსტად ესე ქვია. შერკინების მოწყობა ცოტა არ იყოს და გაჭიან უნდა. არ ეთყობა სხვათა შორის თამაშს, რომ ბრაზილიელებს ერთი მოთამაშე აკლიათ უკანახაში. იმდენად სწრაფად გადაადგილდებიან კი და ეს ალბათ ჩვენ ნაკრებზეც მიუთითებს, ვერ ვახენებთ ხერხებთ იმას, რომ სივრცეები ავითვისოთ საკმარისად.
ამ საქმეში როგორაა საქმე? ამ საქმეში ბრაზილიელებმა ივარგეს. ივარგეს და მათ 9 ნომერი ლუკ ჯუკი აპირებდა ბურთის გამოტანას, გამოიტანა კიდევაც რასაც ჯოშ რივზის სიხრეში გადაწოდებული ბურთი მოყვა. სიხრეში ძალიან თამამი წამოწყება მამუკაშვილის ფაქტიურად არ მოდა სივრცე და გრძელ მთაზე წამოიღო ბურთი და ის კი მოახერხა რომ ბურთი შეინარჩუნა თამამი და კარგი გამოსავალი. ცუდი გამოსავალი ნამდვილად არ იყო. გუკა შეგენიამ გაჭერებულმა მიიღო ბურთი და იმიტომაც ვერ მოახერხა წინსვლა. აქ ალბათ წინსვლა არც იყო ჩაფიქრებული, უფრო ის რომ ბურთი დაფიქსირებული იყო და აი ეს გაკეთებული იყო რაც ახლა კეთდება. აბჟანდაძის შორეული დარტყმა რა თქმა უნდა მოედანში, რადგანაც შიგნით იყო გარედან შეტანილი 22-ში. დააბრუნეს ფეხით ტრანკესმა. აიღებს მამუკაშვილი. გადასარევი იყო მამუკაშვილი. ორივე სიტუაციაში ზუსტად იქ იყო აღმოჩენილი, სადაც უნდა აეღო პოზიცია და გადასარევად ითამაშა ერთში და მეორეში. შეიძლება შეტევა არის უპირატესობა, პასი ვერ შეირგო. თუმცა კი მაინც გამოვიდა აქედან რაღაც აკუბარდია. გვერდით ყავს აფროძე, მისცემს პასს, მისცა კიდე შიგნით შემოატრიალებული პასი და აქ უკვე მოხდა ის რომ კონშეტევა წამოიწყეს ბრაზილიელებმა ძალიანად საშიში ჯოშრიზმა ვერ მოახერხა მარჯვენა ფრთაზე ბურთის გათამაშება, მაგრამ ეხლა ის რომ ორიგინალები არიან და ფარგუ ჩაერთო შეტევაში. გამოვარდა ბურთი ფეხით როგორღაც არა ხდება აქ გზად შეეხო ბურთი და აქედან გამომდინარე შერკინება ბრაზილიელების სასარგებლოდ დაინიშნება. არა და ბურთი სათუო გახდა მაშინ როდესაც გამოვარდა. რაკიდან გამოვარდა? იმიტომ რომ თავად ბრაზილიელებს გაუჭირდათ მისი დაფიქსირება. აი ეს მომენტი ჩვენ კარგად ვნახოთ, კიდევ ხომ არაფერი ყოფილა დარღვევა. არა, თვითონვე მოხვდათ ფეხზე გადამყრის მომენტში და რომ არა მსაჯი შეიძლებოდა იქ კონტრიერში წამოგვეწვა. ასე თუ ისე ხდება ასეთი რაღაცეები. გულშემატკივრების ხარდაჭერა ნამდვილად არაკლია, ესეა თუ ისეა, სადღაც 3-4 გულშემატკივარი უკვე მომზადდა, მიუხედავად იმისა, რომ წვიმიანი საღამო გამოვიდა, მაგრამ ეთქობა ესე ამონა კამპანია წვიმიანი. ამასობაში შეცვლა არის ჩვენს პირველ ხაზში. როგორც ეთქობა, ამასობაში ტარიელ დონაძე ტოვებს მოედანს. და შემოდის მიხეილ ფსუტური 18 ნომრით ჯიქის მოთამაშე. მოგეხსენება ტურნირის მონაწილეები შეთანხმებული არიან იმაზე, რომ შეცვლების რაოდენობა ელემენტარულად არ იცვლება იმ კლასიკური ვერსიიდან განსხვავებით, როგორც რამში ხდება, ეს რამდენსაც გინდა და როგორც ზოგიერთი მოთამაშე შეიძლება ორჯერ შემოაყენო. ამასობაში ბრაზილიელებმა ძალიან საკმაოდ შემოგვიდეს და გაგვიკანეს კიდეც ლეო. ძალიან სწრაფად გადაადგილდნენ ბრაზილიელები, ამ შემთხვევაში მშვენივრად ისარგებლეს მარცხენა ფრთაზე შექმნილი პრობლემები და ესეც ბრაზილიელების კამპანია. თან ეს ისევ და ისევ 14 კაცის შემადგენლობით მოახერხეს აფერუ. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. ცოტა პასიურად ითამაშა დაცვა. გამეორებაზე ალბათ ეს გამოჩნდება კიდეც. წინ არავიდნენ დროულად, მით უმეტეს რომ აქვთ უპირატესობა უკანა ხაზში, ესეც აღსანიშნია. არა შეერკინებაში. და თავი დაანებო რიცხობრივი უპირატესობაც ხონდა. ორმი იყვნენ აი ამ ჩარბენამ დააბა თელი მაგრამ ორი შეიძლება დაზღვევაზე დარჩენილიყო, მაგრამ ორი ერთმანეთის უკან ფაქტიურად ერთ ხაზზე ვერტიკალში არ უნდა დარჩენილიყო. ნუ შეცდომა ის რომ საკმაოდ მრავლად არის 20 წლიანების ნაკრებიდან წარმოდგენილი დღეს მოთამაშეები ჩვენ გუნდში თავისთავად ხაზს უსვამს იმ თამამ ნაბიჯებს, რომელსაც დგავს დესო ხამაშურიძე და მისი თანაშემწეები ცხადზე ცხადია, გამოცდილების შეძენის საუკეთესო საშუალება ბრაზილიის ეროვნულ ნაკრებს ეთამაშებით. ბოლოს და ბოლოს ყველაფერს თავი დავანებოდა, ბრაზილიის გუნდი ითვლება ამ წუთისათვის სოფლიოში ყველაზე მზარდ ეროვნულ ნაკრებად. ესეც თავისთავად ბევრ რამეზე მოწყობს. ჯოშ რივზის დარტყმული. კარგია. კარგად დაარტყა, ვერაფერს დაუწუნებ ნამდვილად. ანგარიში კიდევ უფრო გაიზარდა ბრაზილიელთა სასარგებლოდ 13-8 გახდა. 13-8 და 3 დარტყმით და 3 უნაკლოდ შეასრულა ამ კაცმა. ესე რომ წარმოშობა თავისას შვება. როგორც გითხარით, ახალზელანდიელი წარმოშობის გახდა. აი კიდევ ერთხელ შევხედოთ რა მოხდა ასეთი მაინც და მაინც, რომ ასე ჩავარდა დაცვა. აი ამ პატარა ყოუნმა დატოვა ფაქტიურად უნდა დაგვეჭირა არა აქ 5 მეტრიანში, არამედ ბევრად უფრო წინ ეს შეტევა და ეს კომბინაცია.
აი ეხლა სათამაშო ბურთი იყო და ბრაზილიელებს მიერ ვერ აიღეს ეს ბურთი და ჩვენებს მიეცათ კონცენტრაციის საშუალება თედო და ჭიჭი ხაწერედო გაუვარდა ბურთი წინ და ჩაუწეს ამ ბურთს განდაურაშვილი კარგია და მოიგერია თუ დაიტოვებს საინტერესო ის არის დაიტოვა გადაყრა ძალიან დროული იყო ოჩა ამ შემთხვევაში გურამ ხანდაურაშვილი ამ შვიდებს თამაშს აბჟანდაძე კითხავს კიდევ ერთ დარტყმას მორკინალებისგან ასეც ხდება თუმცა უვარდება ბურთი შალამბერიძეს და შერკინება ბრაზილიელების სასარგებლოდ ინიშნება ეს რა თქმა უნდა მათთვის დიდი უპირატესობაა იმიტომ რომ წეღანად შერკინებიდან დაიდო და მათთვის სივრცე როგორც უკვე გილთხარით ძალიან დიდი პლუსია შეიკრება ახლა 8 კაცი ერთ წერტილში და გაიშლება შესაბამისად სივრცე გამხელა უპირატესობა ჰქონდა არგენტინელებთან შერკინებაში გახსოვს ბრაზილიელებთან არა და იგივე პირველი ხაზი კი და ბრაზილიელებთან ჯერჯერობით არანაირი უპირატესობა არ აქვს ის კი არა და თუ გახსოვს მეორე შერკინების დროს დაგვაჭარი მას კიდევაც კი ამას ქართველებს ვერ დააბრალებთ ნამდვილად ქართველები იყვნენ გადაცმულიო ხო შეიძლება დააბრალო არა აი ასეთ დეტალებს რა თქმა უნდა დიდი ყურადღება ჭირდება აქ ბურთი არაფრის დიდებით არ უნდა დავარდნოდოთ მაგრამ ძალიან კარგად ითამაშა არტურ ბერგუძესგან გამიკვირდა ამასობაში ჩვენებმა ივარგეს შერკინებაში ივარგეს იმდენად ივარგეს რომ დააჯარიმეს მოწინააღმდეგე რაც საშუალებას მიცემს თედო აბჟანდაძეს ბურთი აუჩი მოიგერიოს თავისუფალია ბურთი ჩვენი არ იქნება უჩი თუ დაარტყამს თედო მაგრამ მოვიგებთ რა თქმა რაც მთავარია მოვიგებთ მანძილს და გადავიტან თამაშს მეთოქის ნახევარზე ცოტა უფრო მეტი აქტიურობა ჭირდება ჩვენს გუნდს და მე მგონი ბესო ხამაშურიძე ამას ახლა თუ არა შესვენებაზე მაინც დაალაგებს და ისეთივე აქტიური მეორე ტაიმი ვექნება როგორც წინა შეხვედრაში რადგანაც სწორედ შეტევა ჭირდება ამ შეხვედრას შეტევა ჩვენი გუნდისგან ეს არის აქტიური დაცვა ბევრად უფრო აგრესიული კი რა თქმა უნდა აგრესიული დაცვა იძლევა იმის საშუალებას ეს რა მოიგეს ბრაზილიელებმა თავის დერეფანი გასაკვირი აქ ამაში არაფერი არ არის და მაღალი დაკიდებული ბურთი ჯოშ რივზის მაღალი დაკიდებული ბურთი და კონცეტევა მამუკაშვილი დაეუფლა ამ ბურთს არა მარტო დაეუფლა ის ჯერჯერობით უნაკლოარი 4-ვე შემთხვევაში როდესაც ბურთი იქნა გადაკიდებული აქედან სამჯერ ჰაერშივე ითამაშა გადასარევად სუტურმა კარგად მოითხოვა ბურთი და დაიმორჩილა კიდეც საკმაოდ სწრაფი ახლო და ჯინჯიხაძე სუხაშვილი გავიდა საღინაზე და ვერ მოახერხა იმის არა ხანდაურაშვილი იყო მაპატიეთ ის კი ვერ მოახერხა რომ ბურთი თამაში დაეტოვებინა გადავიდა მაგრამ დერეფანი ჩვენია რადგანაც როგორც ჩანს ბრაზილიელს მოხდა ეს სერიოზული პლაცდარმია სხვათა შორის იმისათვის რომ შეტევა განვახორციელოთ ჩაფიქრებული შეტევა განვახორციელოთ ამასობაში ხდება ის რომ ბრაზილიელები 15 არიან აღადგინეს რიცხობრივი უმცირესობაში იყვნენ აქამდე და გიორგი ჭყონია მოაწვის ბურთს ჭყოიძე მაპატიეთ მე მგონი მთელი პირველი ნახევარი ჭყონიას ვიძახ იყო 1-2 ეგეთი შემთხვევაც მაგრამ არა უშავს მარგალიტაძე აბჟანდაძე კარგი პასი ვერ მოახერხა კარგად გაგრძელება განდაურაშვილმა თაფლაძემ უნდა ითამაშოს დაცვაში ცოტა უფრო აგრესიულად ოჩახ რასაც აგრესიულობა გვიან კი იყო მაგრამ მაინც ჯობს გვიან ვიდრე არასდროს უნდა თქვამია აგრესიულობა სანსირის ფულბექს ბრაზილიელებისას ნამდვილად ვერ დაუწუნებ ლელოც მაგან დაგვიდო და ეხლა ძალიან კარგად შეუტია ეხლა დავჯარებდი ხო დაცვაში აქ თაფლაძეს უფრო წინ მართებდა სანსერის შეჩერება ვიდრე აი აქ როდესაც უკვე უკნიდან ჩამოეკიდა და არა წინ შებოჭა ეხლა უკვე საშუალება შეტევის განხორციელების და ძალიან კარგი პლაცდარმი ექნებათ ბრაზილიელებს აი ეს მომენტი კიდევ ერთხელ შეტევა აბჟანდაძე და აი აქ კანდაურაშვილს ბურთის პასის გაშვების მომენტში კიდე ერთხელ დავაფიქსირებ იმას ახლა მაგითი მე თავის გამართლებას რა თქმა უნდა არ ვაპირებ რომ ორი კვირის შეკრებილი გახლავდა ჩვენი გუნდი ამასობაში მოვაკეთეთ რომ ბრაზილიელები თავის დერეფანი შალამბერიძე გადასარევი იყო უკან გადავარდნენ ბურთზე რა თქმა უნდა დაიტოვეს ჩვენებმა და ახლა უკვე სიღრმეში ალბათ მოიგერიებენ მოვლენებს არ გაუხსნებ მარგალიტაძემ სიღრმეში გადაუდა არანაირი სიღრმეში მაგრამ ბრაზილიელებმა იმდენად კარგად დაიტოვეს ამ ეპიზოდში თავი რომ 2 მეტრი წინ წამოვიდნენ კიდევაც ისევ ჩვენები აკონტროლებენ ბურთს და სიღრმეში გადატანილი ბურთი თედო აბჟანდაძეზე თედოშიც გადარჩენოდა რომ ბურთი მოეგერიებინა და ტრანკეტ თვითონ
შემოიტან. აი ეს არის კარგი შანსი იმისთვის რომ ჩავხუროთ. აი აქ უნდა გაკეთდეს. შენგელიამ დროულად შენგელია ივარგა. დღეს არაჩვეულებრივია. ორივე კომპონენტში შეტევა დაცვა. აქაც მაღლა ასვლა და აგრესიული დაცვა ასაჭირო. ბოჭო არ უნდა გაფუჭდეს პირველ რიგში ტაბუცაძე ასრულებს თავის საქმეს. არ მიცა წინსვლის საშუალება, თუმცა ჯარიმა რისთვის? წარამარავ ჯარიმდებით. ეს ძალიან არასასიამოვნო ფაქტია. ის არში ბოჭვაძეა ლაპარაკი? უკვე მე რამდენი ჯარიმა ავიკიდეთ? კი. მაღალი ბოჭვისთვის ერთი ტაიმია გასული და 3 გაიტანა და 3 არა 2 გაიტანა, 1 რეალიზაცია გაიტანა მართალია, მაგრამ 1-4 კიდე მინიმუმ ჯარიმა იყო. ბევრია. რა თქმა უნდა ერიფანში გადაიტანს ჯოშ რივზი გურს. უნდა გითხრა რომ ბრაზილიელები თამაშს აკონტროლებენ. ნახევარი საათი გავიდა და თამაშს აკონტროლებენ ბრაზილიელები. 22 ხაზზე თითქმის სადღაც 23 მეტრში მოიგერიეს ბრაზილიელებმა ბურთი და იქიდან შეეცდებიან რამის ორგანიზებას. აი ჯინჯიხაძემ თავისი კაცი და აი შემდეგ მაღლა მოუვიდა უკვე მეორე ბოჭვაზე. ძნელია მე იმის თქმა მინდოდა რა სხვადასხვა კლუბებიდან უკვირაში აკრეფილმა გუნდმა დაცვა თან დაზღვევაზე ითამაშო ეს ძალიან რთული საქმე გახლავთ. ამასობაში მოხდა ის რომ ბრაზილიელები აღმოჩნდნენ თამაშგარემ მდგომარეობაში. რაც იმის მაუწყებელია რომ თავისუფალი დარტყმა იქნება ჩვენების. პირდაპირ აუჭი დარტყმას აზრი რამდენად აქვს ნახოთ. ყოველ შემთხვევაში ბურთი ნამდვილად არ იქნება ჩვენი. თედო აბჟანდაძე რას გადაწყვეტს? გაათამაშა ბურთი და დაკიდა მაღალი, არა მაღალი კი არა, შორს დაკიდა ეს ბურთი. მაღალი რო დაეკიდა ეს მის სარწრები იქნებოდა, მაგრამ ესე უპრაკუნოთ ბურთის გადაცემა მეტოქისთვის, რომელსაც კონჩეტევაც გადასარევად წამოიწყო, არ შეიძლება. უნდა უფრთხილდეთ. აი ეს წინ თამაშია, ვერ ავიღეთ სამწუხაროდ, თუმცა შერკინებად იქნება საქართველოს ნაკრები. ამ შემთხვევაში შეიძლება ნამდვილად ითქვას, რომ გაგვიმართლა. მე მხედველობაში მაგ ისე რომ ესეთი შორს დარტყმული ბურთი, რომელზეც შანსი არანაირი არ გვინდა, ხუსეინ ბოლტი ვერ მიუსწრებდა ამ ბურთს რომ მოენდომებინა. რაც ნაკლებად გავაკეთეთ ესეთ დაუშვებთ ესეთ შეცდომებს უკეთესი იქნება. ძალიან კარგი იყო სხვა შორის ამ სიტუაციაში რეზო ჯინჯიხაძის მიერ კი. მაგან აიძულა ბრაზილიელები ის რომ ცალი ხელით ეთამაშათ შემდეგი პასისთვის. დავით კლდიაშვილი შემოვიდა 9 ნომრად გიორგი მარგალიტაძის ნაცვლად ახალგაზრდა 18 წლის. ძნელია ეხლა მაგასაკში ძალიან ძნელია, ძნელზე ძნელია. ამ ხელა კაცებთან თამაში ეროვნული ნაკრების წინააღმდეგ. ამასობაში შერკინებაში ბრაზილიელები მოგვაწყვენ და თანაც რა მოგვაწყვნენ. თუმცა მსაჯი ამბობს რომ ეს მოხდა დროზე ადრე. ამასობაში კლდიაშვილმა გაათამაშა შეაცურა ბურთი, დაელოდება ალბათ ბრაზილიელი შეხვას და დაამიწებს. კი ბატონო. შევიდა გაუმართლა მასაც ბრაზილიელ 9 ნომერ დიუკის რომ ბურთი გადაცდა ლელოს ხაზს და შემდეგ დაამიცა, რითაც მოიპოვა აეკედან 22 მეტრიანი ზონიდან არეკნის დარტყმის უფლება მისმა გუნდმა. აი მე რეგენახat ბურთი რომ არ შესულიყო შიგნით. ხო, ნუ მე იმ თემას დაუბრუნდები რომ 18 წლის ბიჭებისთვის რაგბია და მას აქვს თავის დაწერილი და დაუწერელი კანონები. დაუწერელი კანონები გახლავთ ის რომ ასაკობრივი ის ძალიან სერიოზულ როლს თამაშობს. ძნელია კუნთდა ძვალგამაგრებულ 25-26 წლის მოთამაშეებთან 18 წლის ბავშვის თამაში. ძალიან ძნელია. მე მესმის ეს ექსპერიმენტებად, მაგრამ ნუ სხვა თემა არის რეალობა. ამასობაში მოხდა რა? მოხდა ის რომ ჩვენებმა წამოიწყეს კონჩეტევა და რომელიც მარცხენა ფრთაზე გადასარევად გააგრძელეს კიდევაც. ისევ ჩვენები აკონტროლებენ ბურთს, ეს ყველაფერი ხდება მარცხენა ფრთაზე. ბურთი ხელში ჩაიგდო საღინაძემ. საღინაძე მოახერხა ის რომ ბურთს დაუფლებოდა და გადაკოთა ცენტრალური ზონა კლდიაშვილმა გამოიტანა ეს ბურთი და ამ შემთხვევაში ორაგველიძე იყო შეტევაში. მართალია წინ ვერ წაიწია, მაგრამ ბურთზე კონტროლი არ დაგვიკარგია. დიაშვილი ისევ შეატრიალა მოკნეფთისკენ. საღინაძე გაითავისუფლა ხელი, მაგრამ ბოლოს მაინც ვეღარ მოაგდო და აღარ მოაგდო ბურთი. სწორადაც მოიქცა დიაშვილი ოდნავ ამშვიდებს თამაშს. მორიგი დარტყმა ფსუტური დაუვარდა ბურთი უკან. დიაშვილი სასტრაფოდ გამოაქვს. სუხაშვილი ისევ წაუღომორკინალებს, თვითონვე დაიქნია ხელი და წავიდა შეუწია. ძალიან ამწვავებს ეს ბიჭი თამაშს. ეხლა უკვე ვაწვევით ისევ.
მამუკაშვილი გურთი ვისამოუგდო ყდიაშვილს, ყდიაშვილმა დაიქნია ხელი ჭყოიძე, შიგნით მოძრაობა აგრძელებს წინსვლას. აი ეს მეტი ტემპი, მეტი ენერგია, მეტი შინაგანი სიმხურვალეა საჭირო ჩვენ შეტევებში. რომელიც გარკვეულწილად უკვე შექმნა, უნდა ითქვას ყდიაშვილმა. და ჯარიმა დაჯარიმდნენ ბრაზილიელები. ტაიმის მიწურულია და აქ კაპიტანს გიორგი ჭყოიძეს აქვს გადაწყვეტილება. მისაღები უნდა დაარტყას თედო კარში თუ უნდა ითამაშოს გუნდმა. აქედან დარტყმა ადვილი საქმე არ არის, ამიტომ ყველაზე გამართლებული ის გადაწყვეტილებაა, რომელიც ახლა მიიღო. მე მგონი სწორი გადაწყვეტილება. მეც ზუსტად მასე მგონია. ეს კი გადასარევი შანსია იმისი, რომ დამასრულებელი შეტევები მოაწყო პირველ ტაიმის ბოლოს. და გავათანაგოთ ანგარიში სულ მინიმუმ. შემპირშაკ არის, შეკვეთა მიღებული, ახლა ნაყოთ რას შესრულება როგორი იქნება. ყდიაშვილმა კი აშკარად დაკუხა, მაგრამ გუგა შენგელიამ აქაც გაჩერებულმა მიიღო ბურთი. წეგანდელი ეპიზოდი გამახსენდა, როგორც გუგამ ასევე გაჩერებულმა მიიღო ბურთი და წინ ვერ მოახერხა დაძვრა. არა და გუგა ძალიან მწვავე არის. კი, თუსი სწრაფი აქვს, ნაბიჯი აქვს ძალიან გრძელი და კონტაქტი ძალიან კარგი. კონტაქტი არის, უბრალოდ მისი კონტაქტი. ნახოთ რა გვაქვს მომზადებული. ბოლო ნოტები პირველ ნახევრის. ჭყოიძემ ააგდო ბურთი. ზაღინაძე მოიგო, მოლი შეიკრა უკვე. ბურთი ისევ ჭყოიძეს ჩაბარდება ეჭვიმაქვს. ისევ მატარებელს მოვაწყო, თვითონ წეგანდელივი. არა, უფრო რთული იქნება სავარაუდოდ, უფრო რთული იქნება. წინ მივიწევ, უბრალოდ ბურთი არ ჩანს. ნახევარი ბრაზილია მე მგონი ორჯერ უკვე აღმოჩნდა თამაშგარებში. არა, მოახერხეთ ბურთის უკან გამოტანა. დასასრული პირველი ტაიმის ბოლოს. კარგი იყო ნამდვილად. იგრძნო მომენტი მესამე ხაზელმა, რომ უკვე მოხსნის დრო იყო. ხო, მაგრამ აი ეს ორივე ლელო რომ გადაიტანილი იქნა ფაქტიურად იდენტური იყო. მიუხედავად იმისა, რომ ეს ცოტა უფრო შორიდან იყო პირველთან შედარებით, აქაც შვენივრად მართა სიტუაცია და აუცილებლად უნდა აღნიშნო გიორგი ჭყოიძის შენ მართალი ხარ, ის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური იყო. ბოლო კაც თამაშობდა და კონტროლი არ დაუკარგია ბურთზე, მაგრამ ის რაც ორაგველიძე ფსუტურმა იშრომეს, მაგას როგორ დაუკარგავდა. ხომ არ დაუვარდა ბურთი, კარგად ვერ დავინახეს. მე დავინახე სამაგერო დრო ყველაფერი წასვლა. შეკვეთა მიღებულია და შესრულებულია. თავარია ბუფეტი არ დაკეტონ. ზარეული არ წავიდეს დროზე ადრე სახში. საათ უნდა წავიდეს, მთელი მეორე აქტია კიდე წინ. ბენდოს გარდასახვა. გადასარევია. 15-13 და დამთავრდა ამით პირველი ნახევარი, მაინც მოიგო საქართველოს 15-მა და გავიდა შესვენებაზე ლიდერის პოზიციით და კიდე კარგი იქნება თუ მეორეში ამ ლიდერობას კიდევ უფრო გაიმყარებს. კიდევ ერთხელ დააკვირდით ლელოს და ამით ჩვენ ნელ-ნელა დაგემშვიდობებით, ვიდრე არ დაიწყება მეორე ტაიმი. ასე ჯერ ბურთს დავა